ამასაც გადავნახავთ, ნუ გეშინია. ყველაფერს გავაკეთებთ. უბრალოდ შენ იყავი კარგად და არ ინერვიულე. პირზები ამასაც მოვიგებთ. ბევრი ომი მოგვიგია და ამასაც მოვიგებთ. ძალიან ცუდად ვიყავი, მაღალი სიცხე მქონდა. კრეატინინი მქონდა ძალიან მაღალი. და ამის ფონზე მივედი ექიმთან. თან ანალიზები მქონდა ძალიან ცუდი. ეხოსკოპიურადაც ძალიან ცუდი იყო ყველაფერი და მითხრეს თირკმლის გადანერგვა. მე ვარ ათენში ვცხოვრობ, უკვე წლებია, ემიგრანტი ვარ და მე ეს პატარები ისე გავზადე და ჩემი მშობლების დახმარებით ისე გავზადეთ ეს პატარები, რომ მთელი ჩემი ენერგია ამ ბავშვებში მაქვს ჩადებული. რაც კი გამაჯდა, რაც კი არსებობდა ჩემი ნინისთვის და რატო უნდა დავეხმაროთ ნინი რო გადარჩეს. ის ჯერ კიდევ ძალიან ახალგაზრდა, მას ძალიან უნდა რომ იცოცხლოს, თავის პატარა ნოესთან ერთად უნდა იცოცხლოს, უნდა გააგრძელოს ცხოვრება და ამისთვის ყველას დახმარება სათითაოდ, რომ ჩემმა ნინიმ იცოცხლოს. მალე დავბრუნდე ნოესთან. ამიტომ თითოეული ადამიანის დახმარება მჭირდება და მინდა რომ წინასწარ ყველას ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ამისთვის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.